იცით როგორ უნდა არგოთ ხე? დიახ. რა ჯოხი უნდა ჩავჭროთ მიწაში მარტო არა ეგრე არ არის. მოგიყვებით აი თბილისის მწვანე სკოლა. აბა რომლები ხართ? ჩვენ! გონია რომ გაზაფხულზე, ზოგს გონია რომ შემოდგომაზე. რატო უნდა ამოთვანო? უნდა მექნება რომ ნაგავი ბავშვებო ქუჩაში არ დავყაროთ და სადაც სანაგვი არის იქ მივიტანოთ და იქ ჩავყაროთ. მადლობა, მადლობა, გარდასარევი იყო მადლობა. ეხლა აი ეს და უკვე ბურთი გაქ აბა დავკარი ზუსტად ჩემნაირად ყურადღება. აგრა მოუჭირე ხელი რომ მაგრა და ეს მედოლე და ქორწილი რო გექნება დამიძახით მაგრა უჭირე. დინოზავრი! ჩაეტევა ბიჭო დინოზავრი აქ. გაიმაგრებთ ყველაფერი რასაც ვამბობ, კარგი? ყველაზე საშიში არის და რამდენი წლის ხარ? 20? 29, ძალიან კარგი. ერთი. ნორმალურად აი. მი რომ ახლა ჩაგე. ვის უყვარს ფოკუსები? ეცემი ეხლა ბავშვებო გიპნოზს უკეთებ. ცოტა მაგარი ტაში მე. დავუდგმოთ სცენა, აბა მოსწავლე ახალგაზრდები. გამარჯობა. დედამიწაზე ნაკლებია რა. კარგია. რა, მე გადავდე. ბუშტები! ბუშტები! ალა მოიცა ეს უკან გაიწე.